მოგესალმებით بيتم سمين اللبو ميخلاوي ساوبر بيسة تمازي كارتوه لبي تاويسو بلبستويس مبرزولي خالخي آريان تو داموك ايدي بلبستويس ام اورغانس خواه بازي وي ساوبر اب سانام داويتس قيب ديام تمازي ساوبرس جيت قيتروم تو چامي ويديو بيدا آرخي مكتون چهگزليت چامي آرخي غاموي تيروت ძალიან ბევრჯერ ალბათ ხსმენიათ ხალხისგან რომ ქართველებს გენებში გვაქვს თავისუფლებისთვის ბრძოლა და ამას ხატყობს ისტორია და ჩვენ გვაქვს ესეთი ისტორია რომ ყოველთვის თავისუფლებისთვის ვიბრძოდით და ჩვენთან მტერი შემოდიოდა უამრავი დამპყრობელი ყავდა და ქართველები არიან თავისუფლებისთვის მებრძოლი ხალხი აი ამას გვასწავლიდნენ ჩვენ ბავშვობიდან სკოლაშიც ოჯახშიც და ყველგან ეს გვესმის რომ ქართველები არიან თავისუფლების მებრძოლი ხალხი რეალურად ეს არის მცდარი მოსაზრება ან ის ხალხი ვინც ამას იძახის რომ თავისუფლების მებრძოლი ხალხი არის ხალხი არიან ქართველები ვერ იაზრებენ რას იძახიან ან უბრალოდ მათ ნუ არიციან ნუ რა არის თავისუფლება დიდი სხვაობა არის თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას შორის ქართველები დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ხალხი ნამდვილად არიან ისტორიულად ნუ ესე არის რომ ქართველები ყოველთვის იბრძოდნენ დამოუკიდებლობისთვის როცა შემოდიოდნენ არაბები თურქები მონღოლები რუსები და ასე შემდეგ ყოველთვის იყო ბრძოლა იმის რომ ჩვენ ყოფილიყავით დამოუკიდებლები და ბოლოს ვიქეცით კიდეც ნუ ესე არის რა მაგრამ ქართველს არასდროს არ არასდროს არ უბრძოლე თავისუფლებისთვის არასდროს არ მოძდომებია ის რომ საქართველოში ყოფილიყო დემოკრატია და მეფის ინსტიტუტი გაუქმებულიყო ეს არ მომხდა რა ანუ ეს ქართველების ინიციატივა არ იყო რომ საქართველოს სამეფო გაუქმდა ან ეს დემოკრატია რო ჩამოყალიბდა საპარლამენტო რესპუბლიკა რომ გახდა ეს ქართველი ხალხის ინიციატივა არ იყო ქართველებს რეალურად სურთ რომ იყოს დიქტატურა ქვეყანაში ოღონდ ქართველი მართავდეს ქვეყანას აი უცხოელი არ უნდა მართავდეს აი ამაზე უკვე ეკეტებათ ასე ვთქვათ გძნობენ იმას რომ დაპყრობილები არიან როცა ქართველი მართავს მაგდოს არ გძნობენ მაგას რომ დაპყრობილები არიან ანუ რეალურად ამ ერმა კოლექტიურად მოდი ასე ვთქვათ თავისუფლება ვერ მოიპოვა დამოუკიდებლობა მოიპოვა სრულად არა ხო სრულად ისეთ გარემოსში ვართ შეუძლებელია სრულად დამოუკიდებელი იყოს ეს ქვეყანა მაგრამ თითქმის ბოლომდე რაღაც გაგებით ვართ დამოუკიდებლები ხო ახლა იმპერიაში ჩვენ არ შევდივართ ხო რაღაცებს ჩვენთანაც ვაკეთებთ და ჩვენთანაც ვიღებთ გადაწყვეტილებებს ხო ქართველები ამ დამოუკიდებლო მოიპოვეთ ჩვენ მაგრამ თავისუფლება ჩვენ არ მოგვიპოვებია და არც უბრძოლიათ ქართველებს თავისუფლებისთვის პიროვნული თავისუფლებისთვის რაღაც ინდივიდუალური თავისუფლებისთვის დემოკრატიისთვის ამ ყველაფრისთვის ქართველებს არ უბრძოლიათ რეალურად მოსახლეობის უმრავლესობას ნუ ჩემი აზრი არის ეს სუბიექტურად უყურებ ამ საკითხს მე მგონია რომ ტირანია სურს და დიქტატურა უბრალოდ ეხა თქვენ რომ გკითხოთ დიქტატორი გინდა იყოს სათავეში შეიძლება გითხრას რომ არა დიქტატორი არ მინდა რომ იყოს სათავეში იმიტომ რომ ეს სიტყვა რაღაცნაირად ასოცირდება თუმ ტირანთან რა თქმა უნდა და ამას არ გეტყვიან რომ ეხა მე ტირანი მინდა მაგრამ რომ დაუხასიათო რომ აბა ჩამოთვალე როგორი ტიპი გინდა იყოს ქვეყნის მართველი ან ვინ გინდა იყოს ანუ რა თვისებები უნდა ქონდეს აბა რა ცვლილებები უნდა შეიტანოს მან ისეთ რაღაცებს გეტყვიან რომ თქვენ ჩვეულებრივ გაიგებთ მას დიქტატორად და ავტორიტარად ანუ ეს ხალხი ავტორიტარს ეძებს და ყოველთვის ავტორიტარს ირჩევს მაგრამ მათ სურთ ანუ იმდენად კოლექტიური საზოგადოება არის და იმდენად ნაციონალისტური ერია ქართველები რომ მათ სურთ რომ ქართველი იყოს მართველი მაგრამ თავისუფლება რეალურად მათ არ სურთ აი რეალურად შეცდომაში არიან ხოლმე შეყვანილი ქართველები რომ ზოგს რო გონიო რომ ქართველებს თავისუფლება სურთ ამათ რომ არაფერი არ შეუზღუდო რაღაც თავზე დაგაჯდებიან მთავრობამ რო არ შეუზღუდოს ქართველებს რაღაცა ქართველები თავზე დაგაჯდებიან ამ რეალურად ანუ ეგ საერთოდ ნუ ნებისმიერ ქვეყანაში იქნება ხა კანონი ნებისმიერ ქვეყანაში რო გააუქმო რა თქმა უნდა არეულობა იქნება ეხლა სულ ზეჰუმანური არსებები იყვნენ ბოლოს და ბოლოს ადამიანები არიან ხო კანონი რო გააუქმო კრიმინალიზონი რა თქმა უნდა მოიმატებს მათ შორის საქართველოშიც მაგრამ ის რომ ქართველებს სურთ თავისუფლება ეს ესე არ არის ქართველებს ტირანია სურთ უბრალოდ თავისი თავისთვის არ სურთ სხვებისთვის სურთ ანუ თვითონ გონიათ რომ
არიან საუკეთესოები, კანონმორჩილები, პატივცემულები და ასე შემდეგ, მაგრამ სხვებისთვის, ვინც არ ევასებათ, სხვებისთვის სურთ თავისუფლების შეზღუდვა. დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ერი კი ნამდვილად ვართ. ისტორია აღნიშნე კიდევაც ხატყობს ამას, რომ ქართველები იბრძოდნენ დამოუკიდებლობისთვის და ბოლოს მოიპოვეს კიდევაც, მაგრამ პიროვნული თავისუფლება ქართველებს არ მოუპოვებიათ. ელემენტარული ეს რაში ჩანს, რომ პიროვნულად ქართველები თავისუფლები არ არიან. შეზღუდული აზროვნება აქვთ, რასაც ფიქრობენ იმას ღიად ვერ იძახიან. თუ მაგალითად რაღაცა ტრადიციებს ეწინააღმდეგება, მათი მოსაზრება თავს შეიკავებენ, ამის ეს აზრი გამოხატონ, მაგისგან თავს შეიკავებენ და ჰგონიათ, რომ რაც უფრო ძველი არის რაღაც, ეს იქნება მოსაზრება, შენობა, კულტურა თუ ასე შემდეგ გადაწესები, ჰგონიათ, რომ ეს არის კარგი. რეალურად ისინი პიროვნულად არ არიან თავისუფლები, ძალიან ბევრ რაღაცაში გამოიხატება. თუმდაც იმაში, რომ ბელაც ელოდებიან, მხსნელს ელოდებიან და ჰგონიათ, რომ ყოველთვის მთავრობა უნდა გააკეთოს მათი გასაკეთებელი და ყოველთვის პასუხისმგებლობას მთავრობას თხოვენ და თვითონ პასუხისმგებლობას მთლიანად 100% იცილებენ, აი ამაშიც ჩანს, რომ ისინი თავისუფლები არ არიან. და ასევე კოლექტიური აზრი არსებობს ამ ქვეყანაში, საზოგადოებრივი აზრი და ერთმანეთს აკომპლექსებენ უმრავლესობა. ხშირ შემთხვევაში როგორც იქცევა, უმრავლესობა სურს რომ ეგრე მოიქცეს. ანუ ესე არის ხოლმე ხშირად. თუ აკეთებენ ისეთ რაღაცას, რაც უმრავლესობას არ მოსწონს, ანუ ერიდებიან ესეთ რაღაცას, ანუ ხშირად არ გააკეთებენ ამას. ანუ ესეც ჩანს, ანუ საზოგადოებრივი წნეხი არის. ანუ ხალხი რას იტყვის, ნათესავები რას იტყვიან, ოჯახი რას იტყვის, ანუ დღემდე აქტუალური არის ეს ქართველებისთვის და მოქმედებს. რა თქმა უნდა, რაღაც გაგებით, ქართველები ერთმანეთის ცხოვრებასაც მართავენ და ახდენენ ერთმანეთის ცხოვრებაზე დიდ გავლენას. Ну, რა თქმა უნდა, ადამიანი ისეთი არსება, რომ ვისთანაც უწევს ურთიერთობა, პატარ-პატარა გავლენებს ახდენს მასზე და ის ადამიანის, ვისთანაც გიწევს თქვენ ურთიერთობა, რაღაცა გავლენებს ახდენს თქვენზე, მაგრამ აქ ცოტა სხვანაირად არის, ანუ საქმე. შენი საქმე რაც არის, აი შენი გადასაწყვეტი რაც არის, ანუ ხშირად შენ ცხოვრებაში ერევიან. ხშირად არის ესეთი რაღაცა, რომ აი ნათესავები თუ არიან ერთ აზრზე, ის უნდა გააკეთოს ვიღაც ადამიანმა, ხო? ხშირად არის ხოლმე ეს, ანუ ეს რეალურად თავისუფლება არ არის, ანუ ეს არის ჩვეულებრივ, ანუ სხვის ცხოვრებაში ჩარევა და შენ ითვალისწინებ იმის გამო, რომ ნათესავობა არ დაკარგო. აი ესეთი გაგება აქ არის. და ქართულებს აზროვნებაც არ აქვთ თავისუფალი, ნუ რას ვიძახი, არ აქვს თავისუფალი აზროვნება. მაგალითად, ანუ რასაც უნდა, იმას ვერ იძახიან, შიში აქვთ თავრობის მიმართ, თუნდაც და ასე ვთქვათ, საზოგადოების მიმართაც. ანუ ბევრი შეიძლება არ ეთანხმებოდეს ამ რაღაცა ტრადიციებს, ანუ უბრალოდ არ მოსწონდეს, მაგრამ თავი შეიკავოს, იმიტომ რომ საზოგადოებისგან შეიძლება რისხვა შეხვდეს. ანუ ესეთი ადამიანებიც არიან. ასე რომ აქ პიროვნული თავისუფლება მოსახლეობის უმრავლესობას არ მოუპოვებია. ისინი არიან შეზღუდულები, მათ აქვთ კოლექტიური ცნობიერება და ერთმანეთზე არიან ძალიან გადაჯაჭულები და დამოკიდებულები. მაგრამ ისიც უნდა ითქვას, რომ სოფლიოში ჩვენზე კოლექტიური საზოგადოებაც არსებობს, მაგალითად სომხები და ებრაელები და მუსლიმები ჩვენზე კოლექტიურები არიან, ისინი უფრო არიან ერთმანეთზე დამოკიდებულები. მათთან შედარებით ქართველები ცოტა ინდივიდუალისტები არიან, მაგრამ სკანდინავიელები, აი ჩვენთან შედარებით ძალიან ინდივიდუალისტები არიან, აბში საერთოდ. ისინი ქუჩაშიც კი ერთმანეთში ავი შეთაც საუბრობენ და ძალიან ჩუმები, დინჯები და პროფესიონალები არიან. ოჯახის საქმეებში იქ ნამდვილად არ ერევენ და შეზღუდული აზროვნება მათ არ აქვთ, შეზღუდული ცნობიერება არ აქვთ. ანუ ჩვენ ერში აშკარად გვაკლია ისეთი ხალხი, ვინც არის გონება გახსნილი და აი გონება გახსნილით, ანუ თავისი გონებით უდგება საკითხს, როგორც პროფესიონალი. ესეთები ძალიან ცოტა ყავს, აი გამჭრიახი გონება, ვისაც აქვს და უფრო შორს იხედება და არ აქვს რაღაცა ვიწრო აზროვნება ყოფითი. ანუ ძალიან მეორეა, ხო, აქ ესეთი ადამიანი, რომელსაც აი თავის ოჯახში რაღაცა რო ხდება, ან თავის სამეზობლოში, გონია რომ თელ მსოფლიოში ესე არის. ამ ხშირად არის ესეთი რაღაცა, ხო, ქართველებში განსაკუთრებით. მაგალითად
ქართველების უმრავლესობას ჰგონია რომ მთელ სოფლიოში არჩენები ყალბდება. აი ეს არის კოლექტიური აზროვნება ჩვეულებრივ. რახან საქართველოში ხშირ შემთხვევაში ყალბდება არჩენები, ესე იგი მთელ სოფლიოში ყალბდება არჩენები. ვიწრო აზროვნება ეს ჩვეულებრივ. ასევე უმრავლესობას გონია აქ რომ მილიარდები არიშოება კანონიერად. ნუ ეს საბჭოთა კავშირმა დააჯერა ხალხს რომ თუ დიდი ფული გინდა იშოვო, შენ კანონი უნდა დაარღო აუცილებლად და ვიღაცები უნდა მოატყო და უნდა ითაღლითო. და მოსახლეობის უმრავლესობას განსაკუთრებით საბჭოთა ადამიანებს რომელიც ძალიან ბევრი ყოს, ჯერათ რომ თელ მსოფლიოში ვინც შოულობს ფულს ყველა არაკანონიერი გზით შოულობს. აი ეს მილიარდელები ვინც არიან ამერიკაში, ჯერათ რომ ველანი არაკანონიერი გზით აკეთებენ ამ ფულს. აი ეს არის კოლექტიური ცნობიერება და ვიწრო აზროვნება, ანუ გამჭრიახი ქონება მათ არ აქვთ. ასევე გონიათ რომ საქართველოს როგორც არის მთავრობა ყველაფერს აკონტროლებს, ნებისმიერ ქვეყანაში ესე არის, მთავრობა აკონტროლებს ხალხს და ხალხი არაფერს არ მართავს და ყველგან ყველაფერს მთავრობა მართავს. იმიტომ რომ საქართველოს ესეა, ანუ რასაც ირგვლივ ნახულობენ, გონიათ რომ მთელი სოფლიო არის ესეთი. აი ეს არის ვიწრო აზროვნება და ხშირად დაინახავთ თქვენ ესეთ რაღაცებს ხო ქართველებში და ეს თავისუფალი აზროვნება არ არის. აი ბიზნესშიც კი შეიმჩნევა რომ თავისუფალი მარკეტი ამ ქვეყანაში არ არის. კონკურენცია არის ნაკლები. როცა ამ ხელა ქვეყანაში 4 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, ხო, არც პატარა ქვეყანაა, რაღაც 500,000 კაცი არ ცხოვრობს. ხო, მართ დიდი არ არის, მაგრამ ამ ხელა ქვეყანაში 4 მილიონი კაცი არ ცხოვრობს, ორი ტაქსის კომპანია დიდი. მოდი ესე ვთქვა, პატარ-პატარები, ნუ არ ჩავთვალოთ ხა მაქსიმი და კიდე რამოდენიმე ქართული. ბოლტი და იანდექსი. აი ეს არის, ანუ აშკარად იგრძნობა ის, რომ კონკურენცია არ არის. ანუ ორი ტაქსის კომპანია მხოლოდ და მხოლოდ. ანუ ნაკლები კონკურენცია არის ამ ქვეყანაში და ბიზნესშიც კი იგრძნობა, რომ აქ თავისუფლება ბიზნესს არ აქვს. ზოგი არის პარლამენტარებთან დაკავშირებული, ზოგი მინისტრებთან, ზოგი თვითონ ბიზნეს ივანიშვილთან, რაღაცა კლანური მართველობას ავით არის და ერთმანეთთან არიან დაკავშირებული ყველანი, რაღაცა ნეპოტიზტური გაგებაც აქვს და ასე შემდეგ, ხო? ანუ მარკეტიც აქ თავისუფალი არ არის. ძალიან ბევრი ბიზნესმენი მთავრობის გარეშე რაღაცებს ვერ აკეთებს. ფასებს ათანხმებენ ერთმანეთში. როცა ბიზნესმენი მთავრობასთან ათანხმებს ფას, რომელიც თავისუფლებაზეა ლაპარაკი და მოსახლეობის უმრავლესობასაც, ნუ ჩემი აზრია მართალი, მაგრამ ჯერა რომ მთავრობა უნდა ჩაერიოს ბიზნესში, თუ არა და ბიზნესმენი თავზე გადაისხოს. აი ესეთი აზროვნება როცა აქვთ ერში უმრავლესობას, ამ ერს არ მოუპოვებია თავისუფლება ძალიან მარტივად უნდა მიხვდე. ამ ერმა მოიპოვა დამოუკიდებლობა, მაგრამ თავისუფლება არა. უნდა რომ ქართველი იყოს ტირანი ქვეყანაში. და რეალურად ჩვენ ყავს კიდევაც ტირანი ბიძინა ივანიშვილის სახით. ოღონდ ესე ძველი გაგებით კალიგულა და ნერონი რო იყო და სტალინი რო იყო, ეგეთი აღარ არის. ეგეთი მარტო კიმჩენინია, მგონი. ეგეთები ძალიან ცოტანი არიან ახლანდელ დროში. ამით დავასრულე ეს ვიდეო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე ნახვამდის.